როდესაც მე მთხოვენ და მომართავენ რომ უნდა გამართვა, მე ვეუნებისად უნდა გამართოს. Რა შეეხება კიდე ამასთან დაკავშირებული რომ ჩვენ ხელს უშლით, კი ხელს უშლის ნაციონალურ მოძრაობას ჩვენი გაკეთებული საქმეებით, ასფალტით დაგებული ქუჩებით და ასე შემდეგ. ხელი შესვლა ამაში უნდა დაინახონ, მათ რომ საკმაოდ უკანარი მათი რეიტინგი დაწეული ამ თვალსაზრისით. Მაგრამ რა შეეხება გამართვების და რაღაცა მანიფესტაციებს დაკავშირებით, ჩვენ არავის უსა შეგვიშლია ხელი, ნაციონალური მოძრაობა არ არის გამონაკლისი, ყველას მიმართ არის მნიშვნელოვანი ეს და ჩვენ ადგილები გამოყოფილიყო როგორც დახურული, ასევე მოედნებით. თვითონ მოგმართეს კონკრეტულად ამ ადგილზე, მაგრამ ჩვენ მიმართეთ რომ კი ბატონო თქვენ ჩვენ გამოყოფილი გვაქვს აქციებისთვის თეატრის წინამოედანი და იქვე მიუთითეთ რომ ამა და ამ კანონით თქვენ ნებისმიერ ადგილას შეგიძლიათ გამართოთ თავშეყრა, ოღონდ არ უნდა დაარღვიოთ ის წესრიგი, რასაც საზოგადოებრივი წესრიგი ქვია. Ეს არის გზების გადაკეტვა და მოქალაქეებისთვის გადაადგილების ხელშეშლა.